საპარლამენტო არდადეგები დასრულდა. დღეიდან დეპუტატები პარლამენტში მუშაობას განაახლებენ. წინ ხმაურიანი საკომიტეტო მოსმენები გველოდება, რადგან ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა ამნისტიის კანონპროექტზე უნდა იმუშაონ. ოპოზიციის მომზადებულ დოკუმენტში წერია, რომ სამართალდამცველები პასუხისმგებლობისგან მხოლოდ დაზარალებულების თანხმობის შედეგად უნდა გათავისუფლდნენ და 20 ივნისის საქმეში მოძალადე პოლიციელებს ბრალდებული სტატუსი არ უნდა მოიხსნათ. მართულ გუნდში კი ამტკიცებენ, რომ დოკუმენტი შერჩევითად ვერ გავრცელდება და ის შეეხება ყველას, მათ შორის პოლიციელებს. თუმცა ქართული ოსნების მიერ შემოთავაზებულ ვერსიაში აღნიშნულია ისიც, რომ ამნისტირება მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, თუ მჟავდებული ან ბრალდებული ამაზე თანახმა იქნება. როგორც ვიცით, ქართულ ოსნებას თავისი კანონპროექტის მიღება არ გაუჭირდება, რადგან პროექტს 76 დეპუტატის მხარდაჭერა სჭირდება. ანა ბარათაშვილი გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ანა, გითხარი, არსებობს თუ არა შეთანხმების მიღწევის რესურსი? გიორგი, დღეს ზუსტად რამდენიმე საათში დაინიცირდება ორივე კანონპროექტი და დარეგისტრირდება ბიუროს ხდომაზე. ამის შემდეგ იქნება დისკუსიები. როგორც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, დისკუსიებში ჩართული იქნება ყველა დაინტერესებული მხარე და იმედი აქვთ, რომ ისინი დაარწმუნებენ თავიანთ სიმართლეში ქართულ ოცნებას. ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამნისტია არ უნდა შეეხოთ დამნაშავე პოლიციელებს და ქართული ოცნების ვერსია კანონპროექტ ეს არის არასწორი და აცდენილი არის შავმიშელის დოკუმენტის სულისკვეთებას. ასევე ისინი ამბობენ, რომ ამნისტია უნდა გავრცელდეს მხოლოდ იმ პირებზე, რომლებზეც დაზარალებულების თანხმობა იქნება. რეგისტრირებულია ორი კანონი და უკვე ბიუროზე დაიწყება განხილვა ორივე ვერსიის და გაიხსნება უკვე ფართო დისკუსია საკომიტეტო მოსმენების დროს. დღეს მდგომარეობით მე არ შემიძლია ვიყო დარწმუნებული ან ოპტიმისტი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ორი პროექტი გარდაიქმნება ან შეჯერდება და პლანურ სტომაზე გავა ერთი კანონპროექტი. არ მაქვს ასეთი მოლოდინი ჯერჯერობით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს შეუძლებელია. ეს არ ნიშნავს, რომ საზოგადოებრივი აზრი არ იმოქმედებს ქართულ ოცნებაზე, იმიტომ რომ საკომიტეტო მოსმენების დროს ყველა დაინტერესებული პირი ჩართული იქნება დისკუსიაში, დაზარალებულები, ექსპერტები, ადამიანის უფლებათა დამცველები. თავარი გამოწვევა რაც არის 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით, ეს არის ის, რომ დღემდე სიმართლე არის მიჩქმალული. ამიტომ იმისთვის, რომ არა მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს შორის, არამედ საზოგადოებაში აი ეს ძაფრი დაპირისპირება მათ შორის, რომელიც 20 ივნისს მოყვა, თანდათან მოშუშდეს და ამ მოშუშებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, კრიტიკულად მნიშვნელოვანი იქნება ის, რომ საერთოდ სიმართლე დადგინდეს. დღეს სიმართლე არის მიჩქმალული. სანამ სიმართლე არ დადგინდება, ვერ იქნება სამართალი და სამართლიანი გადაწყვეტა ამ ძალიან მძიმე მოვლენებს. ამიტომ დააყენა ლელომ საგამოძიებო კომისიის საკითხი. ეხლა ის ტექსტი, რომელიც აქ მომზადებული ქართულ ოცნებას, ის ცდება შეთანხმების ფარგლებს და ტოვებს იმ შესაძლებლობას, რომ ამისტია შეეხოს ადამიანებს, რომელსაც არ უნდა შეეხოთ. ხო, ეს არ არის სწორი, ეს არის გასვლა მიშელის შეთანხმებიდან. სამამისად, კი, რა ვიცი, რამდენად შესაძლებელი იქნება, არ ვიცი, მაგრამ შესაძლოა მონაწილეობის მიღება, მაგას გულისხმობს, რომ მაგას ეცდება. დაზარალებულის თანხმობის გარეშე არ უნდა შეეხოს არავის, ერთი და ჩვენ შემთხვევაში არ უნდა შეეხოს თანამდებობის პირებს, ვინც გასაგები ძანებები. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ამნისტია არ უნდა შეეხოს კონკრეტულად ერთ პიროვნებას. ისინი ამბობენ, რომ ამნისტია უნდა გავრცელდეს ყველაზე, ვისაც არის სისხლის სამართლის საქმეები აღძრული 20 ივნისის საქმეზე. ისინი ამბობენ, რომ თავიანთი კანონპროექტის ვერსია არის მართებული და ფიქრობენ, რომ დაარწმუნებენ თავიანთ ოპონენტებს ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებისგან, რომ სწორედ ოცნების კანონპროექტს დაუჭერენ მხარს ისინი. არ გულისხმობს ამ შემთხვევაში ასეთ პირობების დადგმას. ის დოკუმენტი, ის შეთანხმება, რომლის აღსასრულებლადაც შევთანხმდით ამნისტიის გამოცემაზე და შესაბამისად ამ თვალსაზრისით ვფიქრობთ, რომ უფრო მართებულია ის ინიციატივა, რომელიც წარდგენილია ქართული ოცნების მხრიდან. შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ დისკუსიების პროცესში შევძლებთ, რომ იგივე კოლეგები ოპოზიციის მხრიდან დავარწმუნოთ იმაში, რომ უმჯობესია სწორედ ჩვენს მიერ ინიცირებული კანონპროექტის მხარდაჭერა, ვინაიდან აქეთკენ არის უფრო მეტად სწორი პოზიცია. თავის დროზეც ვუთხარი და ეხაც იგივეს დავაფიქსირებ, რომ საგამოძიებო კომისიის შექმნის მექანიზმი, ზოგადად ჩვენ წინამოწევის პარლამენტში პრაქტიკულად გადავეცით ოპოზიციას, ესეც ერთ-ერთი დემოკრატიული ინსტიტუტია ჩვენს მხრიდან გადადგმული ნაბიჯი და გამომდინარე აქედან, თუკი ვინმეს მათ შორის ლელოს აქვს სურვილი, რომ დააინიცირო წინადადება საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით, რეგლამენტი ამ შესაძლებლობას იძლევა და ამ შემთხვევაში სულ არ არის აუცილებელი უმრავლესობის ხმები.
ამნისტიის შესახებ კანონპროექტის ორი ვერსია დარეგისტრირდება რამდენიმე საათში ბიუროს ხდომაზე. ამის შემდეგ იქნება დისკუსიები. საინტერესოა დაახლოებიან თუ არა დაპირისპირებული მხარეები თავიანთ პოზიციებს და თუ იქნება ერთი საერთო კანონპროექტი, თუმცა მიუხედავად მათი განსხვავებული პოზიციებისა, ქართულ ოცნებას მაინც აქვს შესაძლებლობა, რომ სწორედ თავისი ვერსია მიიღოს კანონად, რადგან ამას მხოლოდ 76 დეპუტატის ხმა სჭირდება.